ექიმს შევეკითხებოდი რა სიმპტომები აქვს კოვიდს. შევეკითხებოდი კიდე ასე თუ შეიძლება ავათ რომ ადამიანი კოვიდს პირველი კითხვიდან დავიწყებ. კოვიდს ახასიათებს თავის ტკივილი, სახსრების ტკივილი, ყელის ტკივილი და ტემპერატურის მომატება. ასევე ცხვირიდან გამონადენი თვალებისთან ცრემლდენა. სხვადასხვა პაციენტს შეიძლება სხვადასხვა სიმპტომი ჰქონდეს, ან ყველა ერთად. აცრის ერთადერთი უკუჩვენება არის მწვავე ანაფილაქსური რეაქცია პირველ დოზაზე და ასევე აქვე უნდა გამარტოთ, რომ ნებისმიერი მწვავე ინფექცია, როდესაც პაციენტი თავს თვლით ავად და გამოხატული აქვს სხვადასხვა სიმპტომები, არის აცრის უკუჩვენება. ამ დროს აცრა არ შეიძლება. ქრონიკული დაავადება მაქვს და რატომღაც მეშინია. დიაბეტიანია. ხო და იგი თავს ვიკავებ. შეიძლება თუ არა რამე გართულება მოყვება თუ არა, დაზღვევლი ვიქნები თუ არა ამ დაავადებისა და ამ აცრისგან. ნებისმიერი ქრონიკული დაავადება წარმოადგენს არა უკუჩვენებას ან წინააღმდეგ ჩვენებას, არამედ პირდაპირ ჩვენებას, ზუსტად რადგან გაქვთ ქრონიკული დაავადება, ამიტომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩაიტაროთ ვაქცინაცია. გართულებისგან დაცული, რა თქმა უნდა, დაზღვეული არავინ არ არის, მაგრამ მოსალოდნელი რისკი იმდენად დაბალია, რომ ის ბევრად ჩამორჩება მოსალოდნელ სარგებელს. რამდენად იცავს აცრა ომიკრონისგან ადამიანებს, იმიტომ რომ ახლა სიტუაცია ისეთია, რომ ომიკრონი მაინც ახალი ვირუსია და გავრცელება უფრო მასშტაბური არის და ბევრი შემთხვევაა ისეთი, რომ ორჯერ არის აცრილი ადამიანი, მაგრამ ომიკრონი დაემართა და ანუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი ამ შემთხვევაში? აქ უნდა ვიყოთ გულწრფელები და გითხრათ, რომ ომიკრონისგან აცრა ნაკლებად იცავს ვიდრე წინა შტამების შემთხვევაში, თუმცა აქვე ხას გავუსვამთ და დავამატებთ, რომ ის იცავს მძიმე დაავადებისგან. ეს ნიშნავს, რომ ომიკრონის მიმდინარეობის შემთხვევაში თქვენ დაზღვეული იქნებით, თუ იქნებით ვაქცინირებული, დაზღვეული იქნებით მძიმე დაავადების მძიმე მიმდინარეობისგან და ეს არ არის ცოტა. ეს ვაქცინა რისთვის, ანუ რისთვის გამოიყენება და რატო არის ხალხში ის დამოკიდებულება, რომ ვაქცინა გაკეთებული ხალხი ვაფშე სხვა მხარეს არის და ვაქცინა გაუკეთებელი ვაფშე სხვა? ამ კითხვაზე გიპასუხებთ, რომ ჩვენ ერთად ვართ, როგორც ჩანს თქვენ არ ხართ ვაქცინირებული, მე ვაქცინირებული ვარ, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც ერთად ვართ, არავითარი დისკრიმინაცია თქვენს მიმართ არ არსებობს. უბრალოდ მცირე განსხვავებაა მე და თქვენ შორის, მე უფრო დაცული ვარ მძიმე ინფექციისგან ვიდრე თქვენ. მინდა გავიკეთო ბუსტერი. 9 იანვარს მქონდა გრიპი და როდის შეიძლება რომ გავიკეთო? გრიპში რას გულისხმობს? კოვიდს თუ ჩვეულებრივ გრიპს? კოვიდზე ანალიზი გავიკეთე და უარი მითხრეს, უარყოფითიაო. მაგრამ 5 დღე სახლში ვიყავი. თქვენი კითხვა ძალიან კომპლექსური და საინტერესოა. პირველი მინდა გითხრათ, რომ ის რომ ტესტი გქონდათ უარყოფითი არ ნიშნავს, რომ არ გქონდათ კოვიდი. თუ თქვენ გქონდათ მსგავსი სიმპტომები და მითუმეტეს კონტაქტი დაავადებულ პირთან, მაღალი ალბათობით თქვენს გქონდათ კოვიდი. ხოლო კოვიდის შემდგომ მინიმუმ ერთი თვეა საჭირო, მინიმუმ ერთი თვე იმისათვის, რომ ჩაიტაროთ ვაქცინაცია და მაქსიმუმი დამოკიდებულია თქვენს ინდივიდუალურ მოცემულობაზე, როგორ გრძნობთ თავს, როგორ აღედგინეთ ძალები, ხართ თუ არა უკვე ძალები. გრძნობს თუ არა თავს უკვე კარგად. ამის შემდგომ შეგიძლიათ ჩაიტაროთ. ივლისში მქონდა კოვიდი. ძალიან მაგარი ექიმი შემხდა. მირანდა ექიმი, რომელსაც მინდა უღმესი მადლობა გადაუხარ. ძალიან სახსრები მაწუხებს. შვილო, რა მაინტერესებს? ეს სახსრების ტკივილი კოვიდმა ხო არ გამოიწვია? მირანდას მადლობა ჩვენგანაც და რაც შეეხება პოსტკოვიდურ ართრალგიას, ანუ სახსრების ტკივილს, კი, მაღალი ალბათობით ეს სიმპტომი, რაც ახლა ქალბატონს აღენიშნება, უკავშირდება პოსტკოვიდურ მდგომარეობას და საჭიროებს მინიმუმ ექიმთან ვიზიტს იმისათვის, რომ დაიგეგმოს თქვენთვის სასურველი, თქვენთვის საჭირო მედიკამენტები ან შესაძლოა ცხოვრების წესის შეცვლა. ვრეკავდა დაკავებულია, როგორ შეიძლება ასეთი უყურადღებობა? კარგი, მე მედიცინაში ჩახედული ვარ, მედიცინის მუშაკი ვარ და ჩემ თავზე ყურადღება შემიძლია, მაგრამ ვისაც არ შეუძლია იმან რა გააკეთოს? დიახ, ნამდვილად არ შეიძლება, როცა რეკავს და არ პასუხობენ, ეს არამხოლოდ აგვიანებს თქვენს სამეცნიერო მომსახურებას, არამედ უარყოფითად მოქმედებს თქვენს ნერვულ სისტემას, ეს ზრდის სტრესის ხარისხს, რაც ასევე ცუდა დაისახება დაავადების მიმდინარეობაზე. თუმცა დღეს მითუმეტეს
ომიკრონის პირობებში უკვე ძალიან ცოტა მართლაც ისეთი გადაუდებელი მდგომარეობა, როცა პაციენტი გადაუდებლად საჭიროებს ექიმს. პირველი რეკომენდაცია მაინც რაც ყურმილის იქედან უნდა მოისმინოთ და გახლავთ ის, რომ უნდა დარჩეთ სახლში და გაიკეთოთ პირბადე, იზოლირდეთ. ექიმების განდასხვებისგან მოდის ის ინიციატივა, აუცილებლად უნდა გავიკეთოთ ვაქცინა, მაგრამ მე მაწუხებისად ეკითხები, რომელიც პასუხი ჯერ გაუცემელია, აქედან გამომდინარე, არ ვთვლი, რომ ვაქცინა გავიკეთოთ ჯერჯერობით. იცი რა, გაგიკეთებთ და 50% შეიძლება შენში ეს ყველაფერი კარგად წარიმართოს და ამავდროულად შეიძლება 50% ცუდად წარიმართოს. ის თავის 50% რისკავს იმით, რომ შემდეგში ისქნას რა, ვაქცინა რო გაიკეთოს რა. გიპასუხებთ. პირველ რიგში მგონია, რომ არასწორი ინფორმაცია გაქვთ. 50% ძალიან ბევრია გარცვლების რისკისა. ეს ასე არ გახლავთ. ძალიან დაბალია ვაქცინის მოსალოდნელი გვერდითი ეფექტი და პრაქტიკულად ნულს ქვემოთ არის და წინასწარი გამოკითხვით ის პროცენტიც კი ანულირდება. ასე რომ ამ თვალსაზრისით შეგიძლიათ იყოთ 7-ად. მეორე რომ თქვენი ნება ვაქცინას გაიკეთებს თუ არა, ვაქცინას თუ გაიკეთებთ, და დაიცავთ არამხოლოდ თქვენ თავს, არამედ დედას, მამას, ბებიას, ბაბუას და ეგვიყოფ ადამიანებს და საბოლოოდ ხელშეუწყობთ პანდემიის დასრულებას. გარკვეულწილად თავიდან არსებობდა შიში გეთანხავით, მაგრამ დღეს ნამდვილად აღარ ითვლება, რომ არის საჭიროა ამდენად დავიძაბოთ და გაუტოლოთ გარკვეულ სიცოცხლისთვის საშიშ რისკებს ვაქცინის გაკეთება, იმიტომ რომ ნამდვილად დღეს მოწოდებული ვაქცინები გახლავთ უსაფრთხო და ეფექტური. რატომ არ არის ომიკრონი ჩვეულებრივი გრიპი? უპირველესად ომიკრონი იმით განსხვავდება ნებისმიერი სხვა გრიპისგან და რესპირაციული ინფექციებისგან, რომ ის გადაედება ბევრად უფრო სწრაფად. არც ერთი სხვა ვირუსული ინფექცია, რესპირაციული ვირუსული ინფექცია ასე სწრაფად არ გადაეცემა. თავი რო დავანებოთ იმას, რომ ომიკრონის შესახებაც იმდე ბევრი არაფერი ვიცით, ამიტომ მოსალოდნელი გარცვლების რისკები და შორეული ცუდი შედეგები ჯერ კიდევ ჩვენთვის უცნობია. სიმპტომების გამოვლენ რამდენ დღეში სჯობს COVID ტესტის ჩაბარება? სიმპტომების გამოვლენის დღესაც COVID PCR ტესტს თუ გულისხმობთ, PCR ტესტი მაღალი ალბათობით აჩვენებს თქვენს ინფექციას. Ну, в любом случае, მეორე დღე სიმპტომების გამოვლენიდან მეორე დღეს ნამდვილად PCR ტესტის სპეციფიკა ეს გახლავთ, რომ დაავადების ადრეულ სტადიაზე იჭერს ვირუსს, მისი მინიმალური კონცენტრაციის პირობებშიც კი. რომელი ტესტია უფრო შედეგიანი ომიკრონთან დაკავშირებით, სწრაფი თუ PCR-ი? ცალსახად PCR-ი. სწრაფი ტესტიც იჭერს, ოღონდ კლინიკა უნდა იყოს გაშლილი, უკვე რამოდენიმე დღის ინფიცირებული, თუმცა სანდოობა მაინც დღესდღეობით აქვს მხოლოდ PCR ტესტს. და ასევე აქვე აღნიშნავთ, რომ PCR ტესტის უარყოფით PCR ტესტის შემთხვევაც არ გამორიცხავს ომიკრონს, თუ პაციენტს აღინიშნება ომიკრონისთვის დამახასიათებელი სიმპტომები. როგორ უნდა მოიქცნენ ოჯახის წევრები იმ დროს, როდესაც ერთ-ერთ მათგანს დადასტურებული აქვს COVID-ი, ხოლო დანარჩენ სიმპტომებიც არა აქვთ? ძალიან კარგი კითხვა. ყველმა აჩვენა, რომ ოჯახში და გადამდებლობა არც თუ ისე მაღალია, დაახლოებით 40%. ანუ აქედან გამომდინარე, ის აზრი, რომ მაინც ერთად ვიყავით და აწი იზოლაციას რა აზრი აქვს, არის ცალსახად მცდარი. იზოლაციას ყოველთვის აქვს აზრი. პირველი სიმპტომების გამოვლენის თანავე, როდესაც ოჯახის წევრს უვლინდება ეს სიმპტომები, ეცადეთ, რომ მასთან იზოლირდეთ. ერთ ოთახშიც კი შესაძლებელია იზოლაცია რესპირაციული ნიღბის დახმარებით. ამის შემდგომ კი, რა თქმა უნდა, თქვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობაა, რომ არ შეხვდეთ ადამიანებს ნიღბის გარეშე და 5-დღიან იზოლაციას გვავლდებულებს რეგულაცია, ხოლო აცრილ პირებს და მათთვისაც უკვე ბუსტერი გაკეთებული აქვთ, იზოლაცია საერთოდ არ მოეთხოვებათ, მხოლოდ ნიღბის ტარების ვალდებულება. თუ ერთ-ერთ წევს დადასტურებული პასუხი არ აქვს, მაგრამ მას სავარაუდოდ ომიკრონის სიმპტომები გამოხატული აქვს, ამ შემთხვევაში როგორია რეკომენდაციები ოჯახის სხვა წევრებისათვის? მე მინდა გითხრათ, რომ არავითარი აზრი არ აქვს დადასტურებული იქნება თუ არა ინფექცია. როდესაც დღევანდელ მოცემულობაში გვაქვს სურდო, რესპირაციული სხვა სიმპტომები, ხველა, ტემპერატურის მატება, თავის სახსრების ძლიერი ტკივილი, ეს მაინც გვავალდებულებს, რომ დავრჩეთ იზოლაციაში, მიუხედავად იმისა, ტესტი გვაქვს თუ არა გაკეთებული. იზოლაცია მკვეთრ შეზღუდვას და გამოკეტვას დღეს უკვე აღარ გულისხმობს, როგორც ხედავთ. მინიმალური კონტაქტები და პირბადის გამოყენება დახურულ სივრცეში 15 წუთზე მეტი კონტაქტისგან თავის არიდება. ანტიბიოტიკების მოხმარების პროტოკოლი, როდის უნდა დაინიშნოს და რამდენხანს უნდა გასტანოს ანტიბიოტიკო თერაპია. ჩვენ საკმაოდ რადიკალური ერი ვართ ის, რომ ანტიბიოტიკები არ უნდა დაინიშნოს, უკვე ყველამ ვიცით, COVID და ვირუსულ ინფექციებს ანტიბიოტიკი არ მკურნალობს ცალსახად. თუმცა
რა თქმა უნდა, არსებობს მოცემულობები, როდესაც ანტიბიოტიკი საჭიროა და აუცილებელია, მაგრამ ამ მოცემულობას განსაზღვრავს ექიმი, ისევე როგორც ანტიბიოტიკის ხანგრძლივობას, ანუ რამდენი ხანი უნდა დაინიშნოს. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება იყოს, თავად რომ დაიწყოთ ანტიბიოტიკო თერაპია. ამით თქვენ ზღუდავთ შემდგომი მკურნალობის ტაქტიკას და ექიმს ართმევთ უფლებას, რომ ძალიან ეფექტურად და წარმატებით გიმკურნალოთ შემდგომ. უბრალოდ მიმართეთ ექიმს და მიენდეთ მას. ექიმების კვალიფიკაციის საკითხი ცალსახად ცალკე თემაა, თუმცა ვფიქრობ, რომ მეტი კვალიფიკაცია და მეტი სანდოობა თვით მკურნალობაზე მეტად, რა თქმა უნდა, მაინც აქვს ექიმს. როდიდან უნდა აითვალოს გადამდებობის პერიოდი ინფიცირებული პირისათვის სიმპტომის გამოვლენიდან თუ ვირუსის ოფიციალური დადასტურებიდან? ცალსახად, მეგობრებო, გადამდები ხართ სიმპტომების გამოვლენიდან. არავითარი აზრი გადადებასთან და კლინიკურ მდგომარეობასთან არ აქვს ტესტირებას. როდესაც პაციენტს გამოეხატება სიმპტომი უახლესი კვლევებით, სიმპტომების გამოვლენიდან გადამდებია 3-5 დღე. და ასევე სიმპტომების გამოვლენამდე 2 დღით ადრე. ეს 5 დღე საკმაოდ მოკლე პერიოდია იმისთვის, რომ შევძლოთ, რომ დავიცვათ თავი. ნუ სიმპტომების გამოვლენამდე თუ არა, სიმპტომების გამოვლენიდან 3 დღე რამენაირად შევეცადოთ, რომ შევზღუდოთ კონტაქტები და ვატაროთ ნიღაბი. ოფიციალური ათვლა სამწუხაროდ ქვეყანაში ისევ ითვლება ტესტის პასუხის მიღებიდან. ეს სასახად პარადოქსულ სიტუაციას ქმნის, შესაძლებელი ადამიანებს უკვე პრაქტიკულად მოხდილი ქონდეთ ომიკრონი და შემდგომ მოხდეს ტესტის ჩაბარება რაღაც მიზეზების გამო და ეს უხანგრძლივებთ მათ იზოლაციის პერიოდს, რაც არასწორია, თუმცა მოცემულობაა. როდის დასრულდება პანდემია? რიტორიკული კითხვაა, ცხადია და მე რა თქმა უნდა ამაზე ცალსახად პასუხს ვერ გავცემ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პანდემია იმათთვის, ვინც ისწავლა COVID-თან და ცხოვრება უკვე დასრულებულია. თქვენ ხედავთ, რომ რეალურად მკაცრი შეზღუდვები აღარსა და აღარ მოქმედებს, ჩვენზეა დამოკიდებული უკვე ჩვენი კომფორტის საკითხია, ჩვენი პასუხისმგებლობის და ჩვენი ქცევის, თუ რამდენად სწრაფად შევძლებთ ვაქცინაციის სრულ მოცვას და რამდენად სწორად დავიცავთ იზოლაციის წესებს. პანდემიის დასრულება ამაზეა დამოკიდებული და ის არ იქნება დღეს და ხვალ, ცხადია და არ იქნება ერთი ხელის მოსმით. რაღაცა პერიოდი ჩვენ ნელ-ნელა უნდა დაუბრუნდეთ ცხოვრების ჩვეულ რიტმს.